როდესაც მიხეილ სააკაშვილი ზეობის პერიოდი იყო და მე ჩემი ურთიერთობიდან გამომდინარე მასთან მრავალწლიანი ძალიან ახლო ურთიერთობისა მე არ გავკარები ვარ იქაურობას და დღეს როდესაც სააკაშვილს ასე ადამიანურად ვიტყვი გაუჭირდა ფიზიკურად გაუჭირდა მე ვერ ხედავ მომხრეებს ადრე რომ არ ვიცი ადრე რას არ უძღვნიდნენ მას რას ადღეგრძელოებს არ ამბობდნენ მისას გავანებოთ თავის ადღეგრძელოებს საქმე ისაა რომ სააკაშვილის ფაქტორის ასე იგნორირება ცალკეული პოლიტიკოსების მხრიდან მიმაჩნია არასწორად შეცდომად უფრო მეც გეტყვით სააკაშვილის ფაქტორი შესაძლოა გახდეს ერთ-ერთი უმთავრესი ხას უსვამ უმთავრესი კომპონენტი მომდევნო გამარჯვებებისა. ოცნებამ რამდენიც უნდა იღლიცინოს. საქმე ისაა, რომ სააკაშვილი დღეს უსამართლოდ ზის იქ, მისი უფლებები ფეხქვეშ ითელება, ეს არის სამარცხვინო ამბავი, რაც დღეს ჭირს საქართველოს მესამე პრეზიდენტს და მე ახლა თქვენ ბათუმიდან გესაუბრებით და კარგად ვიცი, არასდროს დავივიწყებ მის უნიკალურ განსაკუთრებულ როლს აჭარის საერთო ქართულ სივრცეში მოქცევისთვის რომ გაიღო. Რა ვქნათ, დავივიწყოთ და ამას რომ თავი გავანებოთ, აბსოლუტურად პრაგმატულად, ყოველგვარი ემოციის გარეშე, სააკაშვილის ჩართულობა პროცესში, თუნდაც უახლოესი თვეების განმავლობაში, იმ საკნიდან არის პრინციპულად მნიშვნელოვანი. ამიტომაც მე მოვითხოვ კატეგორიულად ამ ნაძირალა მთავრობისგან, რომ იყოს გათვალისწინებული მესამე პრეზიდენტის უფლებები, დაცული მისი ჯანმრთელობა. ესენი ფეხქვეშ თელავენ ამ ადამიანის ჯანმრთელობას და მიყავთ ყველაფერი იქეთ, რომ ფატალურად დასრულდეს საბოლოოდ ეს პროცესი.